არც თუ ისე დიდი ქალაქი არის იმისათვის, რომ ველოსიპედით გადავაადგილდეთ. მე მგონი ძნელი არ იქნება. რაღაც ერთი დღე რო გამოყოთ თვეში ან კვირაში, რომელ დღესაც ველოსიპედით წავალთ სამსახურში, ვთქვათ, ან გავისეინებთ პარკში, შევიკრიბებით. და ჩემი სურვილი იქნებოდა, ან ოცნება პატარა შეიძლება დავარქვათ, რუსთავი რო ველოქალაქად ქცეულიყოს. ყოველი თვის ბოლო პარასკევს ვაწყობთ ქალაქში გასეინებას, რომ დავანახოთ ხალხს, რომ ვარსებობთ ჩვენ ველომოყვარულები და შემოგვიერთდნენ და შევაყვაროთ ეს ველოსიპედი. სადღაც 60 ადამიანამდე ვიკრიბებით ყოველი თვის ბოლო პარასკევს და ვაწყობთ ასეთ გასეინებას ქალაქში. ეზოში ტყუილად გომას ჯობია რომ ივარჯიშონ ძალიან, სახლ ცხოვრებას დაუთმონ დრო და 9 წუთი სჭირდება ქალაქის თავიდან ბოლომდე რო გავიდეთ. ველობილიკები მოწყობილი არის, გააკეთა მერიამ, აგერ სკეიტპარკიც მოგვიწყო და მე მგონი ყველაფერი ხელშეწყობა გვაქვს იმისათვის, რომ გადავადგილდეთ ველოსიპედით.